მოგესალმებით სამხედრო ექსპერტი კრისტან წითელაშვილი. როგორც მოგეხსენებათ 24 ნოემბერს ბრიუსელში ეგრევე ეგრეთობებული აღმოსავლური პარტნიორობის მორიგის სამიტი, სადაც ქართული მხარე მიიღებს მონაწილეობას. ჩვენ არაერთ სამიტებში და არაერთ შეხვედრებში ვართ მონაწილეობა მიღებული და არაერთი რეზოლუციები მიუღიათ იმასთან დაკავშირებით, თუ რა მდგომარეობაშია საქართველო. და თითქმის უკვე 25 წელიწადია ჩვენ ფაქტიურად ვართ პირდაპირ, ესე იგი, დამოკიდებული ევროკავშირის, ნატოს და სხვა დანარჩენი ორგანიზაციების გარკვეულ ამ სამიტებზე და რაღაც გარკვეულ იმედებზე. მაგრამ მე და ჩემი გადასახედით და ჩვენ სამხედრო ექსპერტები ვიგვაჩნია, რომ აი სამიტიც სწორედ ეს იმედის გაცხრება იქნება და რაიმე არავითარი მნიშვნელობა დაუშვათ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას აღდგენასთან დაკავშირებით მას არ ექნება. ის წარსული შეხვედრები, ის წარსული სამიტები, ის წარსული რეზოლუციები, რომელიც მხოლოდ ეს სიტყვები იყო და არა საქმე. ევროკავშირი დღეს თავად თვითონ არის სერიოზულ პრობლემების წინაშე. ეს ფაქტია, ამას ყველა ხედავთ, რა მდგომარეობა არის ევროკავშირში, რა მდგომარეობა არის დღეს საბერძნეთში, რომ საბერძნეთი თითქმის უკვე ეკონომიკურად კატასტროფის წინაშე დგას, ამავდროულად ესპანეთი რა მდგომარეობაში და კატალონია უკვე ფაქტიურად დღეს თუ ხვალ აღმოჩნდება ცალკე სახელმწიფოდ. ასევე გერმა-ბრიტანეთმა ჩაატარა რეფერენდუმი და უარი განაცხადა ევროკავშირში ყოფასთან დაკავშირებით. ჩვენ უნდა ვეძებოთ გამოსავალი. ჩვენი პირველი პრობლემა და ჩვენი პირველი ამოცანა არის, როგორ მოვახდინოს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. რა გზებით, რა ფორმებით, რა, ესე იგი, კუთხით უნდა მიუდგეს დღევანდელი ხელისუფლება იმ ქმედებებს, რომელიც ქმედებებსაც ჩვენ აღვადგენს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. ხედავთ, რომ ჩვენ შემოვლითი გზებით, შუამავლებით ვერაფერს ვერ ვაღწევთ იმასთან დაკავშირებით, რომ დალაგდეს ქვეყანაში როგორც პოლიტიკური, ისე ეკონომიკური მდგომარეობა. ევროკავშირის ფაქტიურად ქვეყანაში ითვალის საქართველო წარმოადგენს თავისი ბაზარი პროდუქციის რეალიზაციის ბაზრად. ჩვენ რო ესე იგი ფაქტიურად დღეს ნულზია საქართველოსი ეკონომიკაც და მრეწველობაც. საქართველოში არც ერთი აბსოლუტურად ქარხანა არ მუშაობს. ქარხანა რომელმაც უნდა დაასახოს ადამიანს და წარმოშოს ეკონომიკური სიძლიერე. მხოლოდ ხდება შემოსული პროდუქციის რეალიზაცია. ამავდროულად არც ერთი, ესე იგი, პროექტი, არც ერთი ეს რეზოლუცია საქმე ნაბიჯარ მიცემია საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით და მის აღდგენასთან დაკავშირებით. ხოლო ჩამოდია ბუნებრივია, თუ ისინი რეგულობენ თავის თავზე პასუხისმგებლობას, თუ ისინი რეგულობენ თავის თავზე შრომავლობას, ბატონო აქტიურად უნდა იმოქმედონ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით, არათუ რეზოლუციებით, არამედ საქმით. და მე მიმაჩნია, როგორც სამხედრო ექსპერტი, ჩვენ არ გვჭირდება არანაირი შემოვალი არც რუსებთან მიმართებაში, არც აფხაზებთან, არც ამაჩაბლებთან მიმართებაში. საქართველოს ხელისუფლებამ პირდაპირ დიალოგით უნდა ესაუბროს იმ ხარეს, რომელ მხარესაც აქვს დღეს ოკუპირებული საქართველოს ტერიტორია. ფაქტიურად საქართველოს ხელისუფლებას დღეს არანაირი ნაბიჯი არ გადაუდგია რუსეთთან მიმართებაში, რომ როგორმე რაიმე სახის პოლიტიკური დიალოგი წარმართოს ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით. თქვენ კარგად მოგეხსენებათ ამ ზაფხულს ჩვენ თითქოს ავიცილეთ ომი თავიდან, რადგან ამ ზაფხულზე ეს იყო საბრძოლოს სწავლება, თითქოს დაათქვეს საბრძოლოს სწავლება ნატოს ეგიდით, პარტნიორობა 2017, სადაც აბსოლუტურად თითქმის ცოტათა განმეორდებოდა 2008 წელი და მოხდებოდა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ღიად იმოქმედეს და ღიად განახორციელეს საბრძოლო ტექნიკის გადაადგილება საქართველოს ტერიტორიაზე, რაც იყო ეს დარღვევა. საბრძოლო მომზადებებიდან ცდებს აქვს სხვა ფორმა და სხვა ფორმით ტარდება. მე როგორც სამხედრო სპეციალისტი აგიწერ, თუნდაც ტექნიკის გადაადგილება. ასეთ შემთხვევაში, როდესაც ტექნიკა გადაადგილდება საბრძოლო, ესე იგი, სწავლებებისათვის, აქვს მას თავისი ფორმა. ტექნიკა ფოთიდან, ტექნიკის გადაადგილება ფოთიდან, ფოთის პორტიდან დაიწყო თბილისამდე საბრძოლო ვითარებაში. რაც ეს ყველანაირ დარღვევა არის. არსებობს სპეციალური გადასადგილებელი საშუალებები, ან სარკინიგზო საშუალებები, სადაც უნდა შეიფუთოს ტექნიკა და გადაადგილდეს იმ დანიშნულების ადგილზე, სადაც უნდა ჩადეს საბრძოლო სწავლება. და არა შენ გაიარო პირდაპირ საოკუპაციო ზოლზე საბრძოლო ვითარებაში და შესაძლებელი იყო იქ რაიმე სახის პროვოკაცია მომხდარიყო და განვითარებულიყო საბრძოლო მოქმედებები და საქართველოს კიდევ ერთი ომი კარგად მოგეხსენებათ რა მდგომარეობაში ჩააგდეს. ასევე დღეს შემოსულია ფოთი ბათუმში ნატოს საბრძოლო
კომანდები. ეს ფაქტიურად ჩვენ როგორმე უნდა ავიღოთ მიმართულება, რომ გასაგებ, ბატონო, არის რუსეთს აქვს დაკავებული საქართველოს 20%, მაგრამ როგორ დავიბრუნოთ რა საშუალებებით? ჩვენ ამდგეთ და ისევ დავიწყოთ იარაღის ჟღარული და ქვეყანა დავანგრიოთ და თუ დავიწყოთ რაღაც სიბრნისეული და ჭკვიანური პოლიტიკური გადაწყვეტა. ყველა მეორე დღეს ყველა მეორე ადამიანი, რომელიც გამოდის ესპერტის რანგში ტელევიზიებით და აკეთებს გაცხადებებს, ყველა არის რიტორიკა იარაღის ჟღარულის და ვერთი წყალობით დღევანდელი ხელისუფლებას არა აქვს იარაღის ჟღარულის რიტორიკა. დღეს რაღაც გარკვეული სახის აქვს ბალანსირებული პოლიტიკა, მაგრამ ღიად და აქტიურად ის ვერ მოქმედებს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ესე იგი დაიწყოს რუსეთთან დიალოგი, რადგან ხელისუფლებასაც რაღაც გარკვეული პრობლემები აქვს, როგორც ჩანს, სხვა დანარჩენ პოლიტიკურ ქვეყნებთან. იცით რა არის, როდესაც ესეთი სამიგის მსგავსი სამიტები შენ არავითარ შედეგს არ გადებს, როდესაც მსგავსი შეხვედრები შენ აბსოლუტურად არაფერს არ გადებს, არც არის საჭირო რომ მიიღო ასეთ რაღაც შეფუთულ სამიტებში მონაწილეობა და გადახვიდო საქმიან მდგომარეობაში, რასაც ქმნიან პირდაპირ დიალოგი რუსეთთან. და არა სამიტები, რომელიც სამიტებსაც დღეს არანაირი შედეგი არ მოაქვს და მითუმეტეს ევროკავშირი დღეს ძალიან თურ მდგომარეობაში არის და თითქოს ევროკავშირი დაშლის პირას არის ფისული. მე არ ვამბობ იმას, რომ ჩვენ არ გვინდა ევროკავშირი, არ გვინდა რუსეთი, არ გვინდა ნატო. ჩვენ მონაბეჭებოთ, რაც ჩვენ ქვეყანას წაადგება და რაც იქნება ჩვენი ქვეყნისთვის საუკეთესო. ეს საუკეთესო დღესდღეობით ვერც ევროკავშირი არ არის, ნატო არ არის, რადგან ისინი ვერ წვეტენ დღეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას და ფაქტიურად ქვეყანა არის დღეს ომის ზღვარზე მისული და ამიტომ რაღაც სხვა გამოსავალი უნდა ეძებს. სხვა გამოსავალი არის რუსეთთან პირდაპირ დიალოგი იმ მხარესთან, რომელი მხარესაც შენ ტერიტორიები აქვს დაკავებული და არა შენ შუამავლები ეძებო და იმ შუამავლებს შორის რაღაც სიტუაციები დაზარალო.